გაშლილი მაღალი სივრცე. რა თქმა უნდა, ყველაფერი და ყველა დეტალი უნდა იყოს შექმნილი ნატურალური ხისგან. ოთახებს რაც შეეხება, დიდი ბიბლიოთეკა, გეიმინგ ოთახი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სახლის კინოთეატრი, იმიტომ რომ გონია ამ ოთახში ყველაზე მეტ დროს გავატარებ. სახლის კედლები უნდა იყოს მზად სიმშვიდისთვის და ხმაურისთვის. და ბოლოს სამუშაო სივრცე, სადაც გადაღლილი დღის შემდეგ შედიხარ ოთახში და ყველა ფიქრი გარდაიქცევა რაღაც შთაგონება და ინსპირაციად.